უფალს ყველა ადამიანის ცხონება ნებავს. მაგრამ საქმით ცხონება ყველა ადამიანს როდი უნდა. სიტყვით ყველას უნდა ცხონება, საქმით კი მას უარყოფენ. რით უარყოფენ? ცოდვებით არა, რადგან იყვნენ ისეთი უდიდესი ცოდვილნი, როგორც მაგალითად ავაზაკი, როგორც მარიამ მეგვიპტელი და სხვანი. მათ შეინანეს თავიანთი ცოდვები და უფალმათ შეუნდა. ამრიგად ისინი ცხონდნენ. ხოლო წარწყდება ის, ვინც ცოდავს და არ ინანიებს, ვინც თავს იმართლებს ცოდვათა გამო. ეს ყველაზე საშინელი დამღუპველი რამ არის? უფალი ამბობს: არა მოეწოდებათ მართალთა, არამედ ცოდვილთა სინანულად. რას ნიშნავს ეს? ყველანი ცოდვილნი ვართ, რაც უფრო წმინდა ადამიანი მით მეტად ხედავს თავის ცოდვებს. უფალი ხომ იმისთვის მოვიდა, რომ სინანულად მოგვიწოდოს და სინანულის გზით აცხონოს ყველანი? ესე იგი, ის ვინც აღიარებს თავის ცოდვებს, ნანობს ღვთის წინაშე, შენდობას თხოვს უფალს. ხოლო მას, ვინც ვერ ხედავს თავის ცოდვებს, ან მზაკვრულად იმართლებს თავს, უფალი განაგდებს თავისაგან. ასე ჯერ კიდევ დედამიწაზე უარყო და განსარჩა უფალმა ფარისევლები, რადგან ისინი თავიანთ თავს მართლებად, სხვათათვის მისაბაც მაგალითადაც კი მიიჩნევდნენ. ასეთი მდგომარეობა საშინელებაა. უფალო დაიფარე ყველა ადამიანი ასეთი რამისაგან. ღირსმა სისო დიდმა თავისი სულის მისაღებად მისულ ანგელოზებს თხოვა: ელოცათ, რათა უფალს მისთვის ეჩუქებინა სიცოცხლე სინანულისათვის. ღირსი წმინდა პიმენი დიდი ამბობდა: მერწმუნეთ ძმებო, სადაც სატანა იქნება, მეც იქ ჩავარდები. ის კი, პიმენი დიდი, ფტრებს აღადგენდა. სიკვდილამდე ასე გლოვობდა ყველა წმინდანი თავის ცოდვებს, თავის თანანადებს უფლის წინაშე. ჩვენ კი თავმოყვარეობის გამო მალავთ ჩვენ ცოდვებს, თავს ვიმართლებთ. მზაკვრობთ მაშინ, როცა ცალი ფეხი სამარეში გვიდგას. გადახედე შენ თელ ცხოვრებას, მოინანიე ყველაფერი, რასაც ცოდვად ჩადლი. ილოცე ცრემლებითა და მუხლმოდრეკით, როგორც ამას მოითხოვს წმინდა ეკლესია. მომადლე განსთა თვის და ცოდვათა. თუ კი ადამიანი ვერ ხედავს თავის ცოდვებს, ეს იმას როდი ნიშნავს, რომ იგი უცოდველია? ეს ნიშნავს იმას, რომ არა მარტო ცოდვილია, არამედ სულიერადად ბრმაცაა. და თუ მოძღვარი ან ნებისმიერი ადამიანი გვამხელს ცოდვებში, თავი კი არ უნდა ვიმართლოთ, არამედ უფალს ვევედროთ, რომ განგვიცხადოს ჩვენი ცოდვები, მოგვანიჭოს სიკვდილამდე მათი მონანიებისა და ამ ქვეყნად ვე შენდობის მიღების მადლი.